ნებისმიერი ემანსიპაცია წარმოუდგენელია დასაქმების ღირსეულის შესაძლებლობის გარეშე. სამწუხაროდ დღეს საქართველოში საზოგადოების ბევრი წევრისთვის ღირსეული დასაქმების შესაძლებლობა არ არის უზრუნველყოფილი, მათ შორის ლგბტ ადამიანებისთვის, რომლებსაც ჩაგვრისა და გარიყვის დამატებითი გამოცდილებები გააჩნიათ. როგორც წესი, სწორედ ამ გარიყვის გამოცდილებების გამო ისინი საქმდებიან სერვისის სფეროში, სადაც მინიმალური ანაზღაურება არის. სწორედ აი ამ პანდემიამ აჩვენა ის, რომ ეს სამუშაო ადგილები პირველი გაქრა ბაზრიდან და ლგბტ თემის წევრები განსაკუთრებულ ცუდ მდგომარეობაში ჩავარდნენ. გამოსავალი ალბათ არის ღირსეული დასაქმების ადგილების შექმნა და ასევე ანტიდისკრიმინაციული მექანიზმების ამუშავება მათ შორის სამუშაო ადგილებზე. ღირსეული შრომითი უფლებები წარმოადგენს სოციალური უფლებების ფუნდამენტს და საზოგადოების კეთილდღეობის ფუნდამენტს. მისი რეალიზების გარეშე უსახკარობის, სიღარიბისა და ჯანმრთელობის უფლებები არ რეალიზდება. მნიშვნელოვანია, რომ შეიქმნას ღირსეული დასაქმების ადგილები, შრომის ზეგანაკვეთური ანაზღაურება მოხდეს, განისაზღვროს მინიმალური ხელფასი და ამავე დროს ადამიანის შრომითი უფლებების შესახებ ადამიანებმა მეტი გაიგონ. შრომის ინსპექცია უნდა იყოს ორიენტირებული მშრომელთა უფლებების დაცვაზე და არა მდიდართა ინტერესთა დაცვაზე. დემოკრატია წარმოუდგენელია ძლიერი პოლიტიკური მოქალაქის გარეშე. ეს ძლიერი პოლიტიკური მოქალაქი წარმოუდგენელია შრომის ღირსეული პირობებისა და დაფასების გარეშე. ეს ის მშრომელები არიან, რომლებიც ქმნიან რეალურ მნიშვნელოვან დოლარს სახელმწიფოში.